We're the Mario brothers and plumbing's a game. We're not like the others who get all the fame. When your sink is in trouble, you could call us on the double. We're faster than the others, you'll be hooked on the brothers. Ეს მე ვარ, Mario და Luigi. Სანტექნიკის ხელოსნებს პევფულს უხდით თან არაფერში, Mamma Mia. აქ სწორედ ამისთვის ვართ სუპერ მარიო ძმები. იმისთვის, რომ გადავარჩინოთ ბრუკლინი და კუინსი და თქვენი საფულეც. მადლობა სუპერ ძმებო. გონი ერთადერთი რაც არ გამოაცარიელეთ, ჩემი საბანკო ანგარიშია. დაივიწყე ძვირიანი ხელოსნები, რომლებისთვისაც უბრალო კლიენტები ხართ სუპერ მარიო ძმებისთვის, თქვენ ოჯახი იქნებით. დაგვირეკეთ მხოლოდ ჩვენ, ძალიან მაგარ ძმებს.